კახეთის რეგიონში 7 წლამდე ასაკის ბავშვებში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ტყვის ტოქსიკური ზემოქმედების ადრეული გამოვლენის და მართვის მიზნით კვლევები დაიწყო. სახელმწიფო პროგრამა მესამე წელია მოქმედებს და კვლევების გარდა იმ ბავშვებს, ვისაც სისხლში ტყვის შემცველობა 5 მიკროდეცილიტრს აღემატება, სახელმწიფო მკურნალობის კურსითა და მედიკამენტებით უზრუნველყოფს. კახეთის სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი შიოშვილი გურჯაანის ჯე ჰოსპიტალში კვლევის მიმდინარეობას სამედიცინო პერსონალთან ერთად დაესწრო. Დღეიდან კახეთის რეგიონში გურჯაანის ჯე ჰოსპიტალში 7 წლამდე ასაკის ბავშვებში მიმდინარეობს სისხლში ტყვის კონცენტრაციის განსაზღვრა უფასოდ. რეგიონის მასშტაბით მშობლებს შესაძლებლობა აქვთ, რომ შვილებს გურჯაანის ჯე ჰოსპიტალში ბაზაზე არსებულ ლაბორატორიაში უფასოდ ჩაუტარონ აღნიშნული კვლევა და მიიღონ შესაბამისი მომსახურება. ამ ეტაპზე 14 ბავშვია რეგისტრირებული, აღნიშნა ირაკლი შიოშვილმა. დღეიდან კახეთის რეგიონში ხორციელდება 7 წლამდე ასაკის ბავშვებში სისხლში ტყვის კონცენტრაციის განსაზღვრა. ეს მეტად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დროულად იქნას განსაზღვრული და დროულად იქნას მიღებული მთელი რიგი ღონისძიებები ამის სამკურნალოდ. ამ მომენტისათვის არის 14 ბავშვი რეგისტრირებული და გურჯაანის ჯე ჰოსპიტალში მიმდინარეობს ეს სკრინინგი. Ეს პროგრამა ჩვენთან უკვე რამოდენიმე წელი ახორციელდება. დღეს არის ამ პროექტის გაგრძელება. მოგეხსენებათ, რომ ტყვი არის ისეთი ელემენტი, რომლის სისხლში შემცველობა არანაირი კონცენტრაციით არ არის დასაშვები და შემდგომ უკვე ტყვის რაოდენობის გაზრდა სისხლში იწვევს ძალიან ბევრ პათოლოგიას და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამას აღმოვაჩენთ ადრეულ ასაკში. სხვადასხვა დაავადებების პრევენციის მიზნით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ასეთ პროგრამებს ახორციელებს. პირადად მე დღეს ჩემი ორი შვილით მოვედი და ჩართული ვარ ამ კვლევაში უკვე მეორე წელია.